გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ მისლაშა და დღეს გიბრუნდებით შემდეგი ვიდეოთი Hello Neighbor-ის ვიდეოთი, ოღონდ ამჯერად მე ვარ Hello Neighbor-ი. ხო, Hello Neighbor-ი ვარ მეგობრებო, მოკლედ და ახალი მეზობელი ჩამოვიდა, იქ არ დავხედო აბა. აქ არ უნდა გამოიგოს ჩემს საიდუმლოებს, რომ აქ კაცი მაქვს დამარხული და რაღაცა რა. არ უნდა გაიგოს, მოდი ვნახო აბა სად არის ერთი. ვახ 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 ჩემი კაი. გამოვიდეთ მეგობრებო, ამ ვიდეოზე მოვაყაროთ ლაიქები, რათა ვაგრძელებ მე Hello Neighbor-ის გადაღებას, ოღონდ სხვანაირად. ესე რომ დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ აუცილებლად ყველამ არხი და ეგეც ჩემი მანქანით რა ვიცი, რა. რომელიც მიყენია ეგეთ ტაჭკა. აი მე რატო არ დადის? არა უშავს ამ ტაჭკას გამოვიყენებ. და გადავალ რა, რატო გადმოვიდა ვაფშე ეს არ იცის რომ ჩემი ქვეყანაა? აი ეს წავიდით მანქანით. აი ფანჯარაზეა. გამარჯობა, ჩამოდი დროზე. მოდის. უნდა დაველაპარაკო, რო აქ ჩემ სახლში არ შემოვიდეს რა. გავისაუბრო მაგ საკითხზე ერთი. ხო და რაღაცა ლამაზი ფუ, რას გავს ეს? რა გინდა? გამარჯობათ, მე Hello Neighbor-ი მქვია. ვინ ქვია? Hello Neighbor-ი, თქვენ? Hello Neighbor-ი? ხო. არა, მაგრამ ხო. ხო და რა გინდა? და ჩემ სახლში არ შემოხვიდეთ. თქვენ ვინ გეკითხე მით ნათრახში? აა, კაი. და გამოშორდით. თქვენ არ შემოეთრიოთ. ფუ, ვიღაც ღარიბი რა, მანქანა ვერ უყიდია და კიდე მოდის. მე მას რა, ეს ვინ უზერია? ჩემ სახლში ეს შემოიპარებაო ეჭველი მეგობრებო. ახ წავალ ეხლა დავიძინებ და დაგიბრუნდებით მეგობრებო რა. მეგობრებო, უნდა დამეძინე რაღაცა ხმაური გავიგონე რა. ვა, ეს ჩემ სახლში მოდის თუ რას აკეთებს კაცო? ო, რატო ჭედავს მეგობრებო? ახ, ტელეფონი ჭედავს. სახლში შემოვიდა ბიჭო, ჩემ სახლში უნდა უთართვალო ამას. ახ, რატო ჭედავს მეგობრებო? ტელეფონი ისე მაგათ. ვა, ტელეფონი ძალიან ჭედავს მეგობრებო, ვერ დავდივარ ნორმალურად. აუ, აუ. აი აქ არის, აქ არის, აი აქ არის, წყალთან არის. გავაღო კარი და ვნახო აბა რას აკეთებს ერთი. აბა რას აკეთებს? ვა, ჩაიძირა თუ რას აკეთებს ჩემი კაი. აი ეს აკეთებს კაცო, გიჟია ეს მეგონი. ვა, ვა, აქ ვა, შენ რა გინდა ჩემ სახლში? არა, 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 ჩემ სახლში რა გინდა თქვენ? თქვენ პირიქით რა გინდა? არ არის, ა? კაი, წამოდით ყავას დაგალევინეთ მაშინ. წამოდით. აქ რას დაეხეტებოდი ჩემ სახლში? თქვენ რანაირად არ ვიცი. ხო, მოდით აი ეგერ კუხნა მაქვს დავბრძანდით აი ეგერ და დაჯექით აგერ ჩემს სკამებზე. ე რა არის მეტი საშუალება არ გაქვს? აი, ვაი მე უყურეთ რა ლამაზად ხართ. აი მეც ლამაზი ვიდეო მაქვს. ხო, ისე რა ვაი მე ეს ყოველი გვეფარება გადა. ვაი, ქალბატონო რას შვებით? უნდა დაგინახოთ კარგი. რატო დაამტვრიეთ? კაი, არა უნდა შენ შეგეკითხო. არა უშავს, არა უშავს. რა ხდება აბა თქვენსკენ როგორ ბრძანდებით? როგორ მოგიკითხოთ ეგეც? რა მქვია არ უნდა მკითხო? ხო, თქვენი სახელი რა არის? აი, არი გაწერია ზეინებ ზეინებიშვილი ვარ. ვა, ხო, ჩემი როგორც გითხარით, Hello Neighbor-ია რა ჩემი სახელი. Hello Neighbor-ი? ხო, ხო. მოდი გვერდზე მოვბრძანდე. არ მინდა, აი ამ ოთახში არ შეხვიდეთ, აი გაფრთხილდეთ აი ამ ოთახში. აი ამ ოთახში ქალბატონო გაფრთხილდეთ. არ შეხვიდეთ ქალბატონო, რატო გეუნი? აი ეს ოთახი არა განა, შემიშალა. არაფერი არ მაქვს კაცო მაცივარშიც. მიდი რა. აი ეს ოთახია. აქ რა არის აქ რა? აი სად ქალბატონო, ეს არის საბანო. რატო რამე არის? იბანოა ბანო. არა ქალბატონო არ შეიძლება ბანო. აქ შენ რას აკეთებ კაცო, ჩემი საიდუმლო არ იპოვოს თორე პოლიციას. ქალბატონო, სად დადიხართ რა? შენ შედით სახლში შედით. წამოდით, აი აქ უნდა განახ. აქეთ კენ წამოდით რა მე წადი მე გინდა. კაი. პეთრი. ე, კაი და. ვაუ, სასიამოვნოა ყურება? არა, აქეთკენ წამობრძანდით მე მგონი ეს არის. ხო, აქ არ უნდა შევიდეს. არ შეხვიდეთ ქალბატონო! არა. ეს ვინ არის დამარხული? არავინ. ამოვხიე. მე ვარ აქ. არა, არა, ქალბატონო, არ გაბედოთ ამისად. შენ ვინ გეკითხე? კაი, მოგიყვებით ისტორიას მოგიყვებით მაშინ. აქ არის დამარხული ჩემი შვილი რა. სახლში რა. არა! ქალბატონო, რა შვებით? ნუ მითხრით საფლავ. არა, არა, ნახო, აი რაღაცა ნახო. არა, ქალბატონო, გთხოვ არ ნახოთ. სხვა გზა არ მაქვს, უნდა ჩავაგდო ეს. ჩახდი შენი. ჩახდი, დავმარხავ ახლა. თუ არ მაქვს არა. რას იზამ? რასა გადავცე ახლა პროცესს რომ ჩემი დამარხვა გინდა? არა, არ გადასცეთ ქალბატონო, დამშვიდით, დამშვიდით, აი მას ნახე. ქალ, რას აკეთებ? ვაიმე ეს ვინ გიჟი შემხვდა რა, არ მინდა ამას. ეს რა? ეს ჩემი მეხუტება. ჩემ მეუღლის ჩონჩხი. მეხუტება, მეხუტება. ჩემ მეუღლის ჩონჩხია. მეხუტება. ჩემი ცოლის ჩონჩხი. რა შვება მოდი ეს? დავიჯერე. მაშინ ეს რა შვება? ქალბატონო, თქვენ რას აკეთებთ? მ? რას აკეთებთ ქალბატონო? და ხო აბა კარი ღიაა და. კი? ვინმე გითხრა გახსენია? ქალბატონო, არ იქნება კარი გამჭიმულია. აი და აი იმიტომ ხალ დასახელება. ქალბატონო, თქვენი სახლი დამათვალიერებიათ რა. თქვენი სახლი უნდა დამათვალიერო. რატო? ისე. მის სახლს დამათვალიერებ. თქვენ წამოდით კაცო დამათვალიერებიათ. აი მე წამოვიდები, სად არის სასახლე? დასასვლელი სად არის? არ იქ ზემოთ ასასვლელიო. ერთით მეგობრებო. ქალბატონო, მიხვდით საიდანაც უნდა გამოხვიდეთ? აი ბოდიშ, ბოდიშ. რომელი იყო თქვენი სახლი? თეთრი. აი, მომიჯნე რაც შეიძლება. აი. რაფერი დაგვიყვე. ვერ დაჯდებით ქალბატონო, ერთი ისია მაგრამ. მაშინ მე წავიდოდი. ჩემ სახლში დამიკეტყვით რა შე. აუ, რა ცუდი სახლი გაქვს რა პატარა ჩემ. ეს არის ჩემი კარადა, სადაც ხოლმე ვიმალებდი. ვაი, ეს რა არის? ეს რანაირი ლოგინი? აქედან ვის უყურებთ ხოლმე? ასე ხედებს არ ხარ. აა. მეთქი მე მიყურებს მეთქი. წამოდი შემიყურებებს. აქ მოსაწყები ავეჯი უნდა Hello neighbor-ი ვარ თუ ვინ ვარ კაცო მიმაჩნო რა. ამას უფრო დიდი საიდუმლოები. კაი, მეორე სართული მაინტერესებს. აქ არის უკან გადასასვლელი. არაფერი არ აქვს. ეს რა არის? თქვენ ჩემ რა გინდათ ჩემ სახლში კითხვის გარეშე. ეს რა არის ქალბატონო, ეს ვერ ხარ. მაგათ ანები ჩემ წყალი. მე გავაკეთე წყალი ჩამოდი რა შე. აა, ფეჩის ის ყოფილა. ფეჩი რა. ქმები აქ შავში ისაქრე. აქ ვერ შევალ? მერა რა გინდა? ამოდით ქალბატონო, თავს მოვიკლავ იცოდე. მოიკლავი. ჩემთვის კარგი იქნება. ხო რა არაფერი არ ქონია სახლში რა. ძალიან ცუდი. ძალიან ცუდია რა, მე წავედი კაროჩე. ჩემ სახლში აღარ შემოიპაროთ ღამეს. გეგეთ? რა თქმა უნდა შემოიპაროთ. მე რა ვიცი, თქვენ რას კითხეთ. აი თავს გამაგატანეთ რა. წავედი კაცო მე ვიცი რა. ხო, კაი, ჰა, მე წავედი სახლში და ღამეს საღამოს შევხვდებით ალბათ, მე რა ვიცი, იმედი არ შევხვდებით. ეს შევიდეთ. აქეთ რა ხდება რა? ოი, ე, ე, ვინ მოდის ეს? რაღაცა მოდის კაცო. ხა იმედი არ შემოვა ჩემ სახლში ეს ვიღაცა. რას აკეთებს კაცო? ო, აქეთკენ ხო არ მოდის უცებ? ო, რა დაჯდა მანქანაში? აი, რა ვეღარ მიდის? ვაი, ვაი, ჩუმ, ჩუმ. ჩუმ, არა ოი. არ წავიდეს კაცო ეს რა შვება. რა დგას და ვერ მიდის? წარება არ იცის თუ რა ხდება. ვა, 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 უცებ მანქანაში ჩავჯექი. რაღაცა გასაღები ავიღე ჩემ მანქანას რა უქენი კაცო ეს რა. წავიდა? მეზობელ სახლში შევეშვეთ. აბა, გავაღო კარი ერთი აბა. კაცო, რო რა ქნა? რა შვებოდა კაცო ეს? ჩაპიჭურდი მე მანქანა ერთმანეთში თუ რა ქნა? გაჭრიდა მანქანები კაცო. აი, გამარჯობათ ქალბატონო. ჩემი მანქანა რა. არ არის თქვენი. ქალბატონო, გაანებეთ თავი ცოდო. რაღაცა წააქცია, გარეკ წიკრე თუ ჩემ სახლში რაღაცას მოიპოვეს. მოდი აქ უნდა მოვკლავ, მე მგონი სხვა გზა არ არის, ეს უნდა მოვკლავ. გადავეწევი და მოვკლავ ხადაც არის. მოკლავ, იცოდი, აღარ გაიქცი მოდი. სად შევიდა? აი აქ შევიდა. მოკლა! აი ეგ ჩამოვაქჩო აი ამ ადგილს. აი, მაგ კარი დავიხურე. მოდი, მოკვდი. გაითიშე, გაითიშე შენი. რატო არ ითიშები? სად ხარ ხა? რატო არ ითიშები, რატო? რა გჭირს? რა გჭირს, რა გჭირს, რა გჭირს? არა მეგობრებო, მე მგონი აი შენ მაგის გამო, ამოდი ზემოთ. ამოდი. რა მომიშვი? არა, შენ მახინჯო ქალო, ჯერ რას გავხარ უყურე? შენ თავს უყურე ჯერ რას გავხარ? და მერე აქ იქნები ახლა და მერე შეგჭამ როდესაც მომშ. ნუ აღებ გაზს. არ ქნო. არ ქნო. მეგობრებო, აბა ჰე და აბა ჰო, ამას შემდეგ სერიაში უკვე გამოვუშვებთ რა იმედი აქედან. ხო, კარგით.